მოგესალმებით, მეგობრები და გილაცავთ დაუვიწყარ 2019 წელს. მინდა რომ ამ წელს თქვენ იყოთ ყველაზე წარმატებულები, ყველაზე თავდაჯერებულები და ყველაზე ბედნიერები, რის გარეშეც პრაქტიკულად ცხოვრება წარმოუდგენელია. ახლა რა ზე უნდა გესაუბროთ დღეს რეალიზატორი. დღეს რეალიზატორი გესაუბრებათ მოტივაციაზე, რომელიც როგორც თქვენ ამბობთ, თქვენ არ გაქვთ, იმიტომ რომ ზამთარია, იმიტომ რომ ცივა, იმიტომ რომ წვიმს, იმიტომ რომ ქარია და ეს იმიტომ რომ არ სრულდება. მეგობრებო, ადექით ფეხზე, ჩაიცვით ლამაზად, თუმცა თბილად. ჩაიხედეთ სარკეში, მოწესრიგდით, ქალებო, მამაკაცებო, ირწმუნეთ თქვენი ძალის და ირწმუნეთ იმის, რომ ეს კონკრეტული დღე, ანუ დღეს, არის არაჩვეულებრივი. ეს უკვე არის მოტივაცია. გაიკეთეთ კურსასმენები, რომელშიც მოусმენთ არაჩვეულებრივ მუსიკას და ეს უკვე იმის გარანტია, რომ თქვენ გაატარებთ ერთ დაუვიწყარ არაჩვეულებრივ დღეს. და რაც მთავარია, ნუ გავიწყდებათ, რომ თქვენს მოტივაციას ქმნით თქვენ თვითონ იმით, რომ გინდათ, რომ ერთი დღე გაატაროთ ბედნიერი და ნუ გადადებთ თვალისთვის და ეს დღე იყოს დღევანდელი დღე. დიდი მადლობა, წარმატებები.